ქერისუბანი. ჩემი გახმოვანება სპაიდერმენი. ჩავუყარო რა. წავუღოთ საჭმელი. ჩავუყაროთ ეგა. ბიძინა, რატო უყრი ამდენს? მითხარი? რატო? იმიტომ რომ მინდა და მოვუყრი. რატო ბიძინა გამაგებინე? რა ვიცი, ისე უყვარ ბევრი სჭამა და ისე რაღაცა უყვარ ჭამა და რა ვიცი. რა, ამდენს რატო აჭმევ? მინდა და მაგიტო მილიონჯერ გითხრა ბიჭო. ქცევა არა გაქვს? ჰა? გადაგაქცე ვიღაც თავზე. კაი, კაი, უფროს. კაი, კაი, ბიძინა. დაწყნარდი, დაწყნარდი. ეხლა რა უნდა გავაკეთოთ? რა ვქნათ? კიდე ჩავუყრი. კარგი, ჩავუყარეთ. ეს ობობა აღარ მჭირდება და მიდი გარეთ გაიყვანე და გადააგდე რა. აღარ მჭირდება ეს ობობა. კარგით. უფროსო, ეხლავე გავიყვან, მაგრამ რა არ გეცოდებათ? ძალიან კაი ობობაა, მაღალ დონესაა. რატო რა უნდა აქ ობობას? რამდენი ხანია ეს ყავს და არაფერში ვერ მეხმარება. გაათრევინე აქედან. რატო უფროსო, რატო? კაი, ავიღებ, აჰა. წავიღოთ. ბოდიში რომ გამოგაგდე ჩემო ობობა. კარგად, კარგად. მომენატრები. მომენატრები ობობა. მეც მომენატრები, კარგად. მოდი. წავიდეთ. რაღაცა დავინახე. დავაი, მივიდეთ. აი, დაჯე ბიჭო რა იყო რა, კაცი არა ხარ, სუბრად რა მეცაყვე. ხო, დაჯექი მართლა რა იყო რა. ტვი. ხო, მართლა დაჯექი ძმაო. მიდი დაჯე ბიჭო, ნუ გეჩინია. დაჯე ბიჭო, ნუ გეჩინია, მილიონჯერ გითხრა. ჩემი არ არის პრობლემა აი, თუ უნდა წავიდე ესე აი. ხო, წავიდე ესე აი. კარგი, მართლა ჩემი პრობლემაც არა არის. მაგრამ რა მჟირავს ტვინი არ უნდა? რა ტვინი რეებს ლაპარაკო ბიჭო? დავტოვოთ სუფრაზე, გიჟი ხო არა ხარ? რა უნდა ორ წამში მოვიდა და ორ წამში წავიდა? რა იყო ძმა, რას ერჩი ხარ? დაჯე რა ბიჭო, ნუ გეჩინია. გადაყლუწოთ, ა. ბიძინას გაუმარჯოს. ეს ამ ჭიქით დავლოცავ ბიძინას. რას გადაიკიდე ამ ბიძინას? მე მაინც დავლოცე, რა იყო? სულ ბიძინაზე რო ხარ. აი დედა. ვაიმე. აა რაღაცა მიკბინა. ფუ რა არის მეტკინა. რა არის მომაცალე ბიჭო? ობობა რა იყო რისი გეშინია? რა მშიშარა ხარ რა იყო ძმა? ხო მართლა რა მშიშარა. ხო მართლა რა მშიშარა. უყურე ამას ერთი. რა იყო კაი, კაი, აღარ მეშინია. ექიმს გაესინჯე მაინც. კაი, წავალ. ბიჭო, ექიმს გაესინჯე მართლა რატო არ მიდიხარ? ადექი სუფრიდან. გადადე, მიდი. რა იყო ძმა? კაი, წავალ ეხლა გავასინჯები მაინც. სახლში წამოვწვები და. აუ, რაღაც თავი მტკივა მართლა ისე ხო და წავალ. თავი მტკივა წამოვწვები საწოლზე. კაი, წავედი აბა ჰე. ჟლივ წავიდა რა. არ გამიწყალებული.. რაღაცა დავიტკივა. აუ, ჩემი კაი გუნდი უნდა მოვიხადო რა. დავიხადე. რაღაცა თაბრო მეხვევა. ობობა ვარ. ჩემი კაი ობობისავი დავცოცავ. ჩემი დედას ბიცა ვარ. რა მაგარია წამოვწვეთ, აბა დავიკიდოთ. აი რა ხდება? რა ხდება რა? წყალი დავლიო. სპაიდერმენი ვარ. მალე სპაიდერმენის ფორმა შევიკერავ და ეგაა რა. რა მაგარია. კიდე უნდა გავაკეთო, რაღაცები უნდა ავეღო. სპაიდერმენი ვარ. რა გავაკეთო, აუ რა ჩემი ტვინი ვერ ტვინავს. მოდი პულტს ავიღებ. ოპა! არასწორად გავაკეთე, მაგრამ მივაჩვევი მანამდე. მივაჩვევი კარგად და კარგად მეცოდინება აღებებიც. ლა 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 ლა. ლა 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 ლა. ამა ფორის გამოტანა მინდა. ძარცვა, ხელები მაღლა ყველას. დაწვა ყველა. ბიჭო, ეხა მაიტა ფული. მაიტა თქო ბიჭო. კაი, აჰა, კიდე, აჰა, კიდე. კიდე, აჰა, კიდე. პარარარარარამ, პარარარარამ, ბამ ბამ. ვაიმე გავიქცეთ. სპაიდერმენი. ჩვენ რო დაგვავებენ, ისინი არიან ქურდები. როგორ გამერჩია რა იყო? იქნება პატიოსნები ყოფილიყვნენ. რა ვიცოდი როგორ უნდა გავარჩიო? ჰა? მითხარი? გამაგებინე? ჰა? როგორ უნდა გამომეცნო, ჰა? ჩვენ რატო დაგვაბი მეთქი ბიჭო? აბა როგორ უნდა გავამეცნო, რა ვქნა? თქვენც პატიოსნები ხართ და ისინიც. არა, ისინი ქურდები იყვნენ. აა, მადლობა. სპაიდერმენმა გადაგვარჩინა. მე სპაიდერმენი არა ვარ. მე ვარ სპაიდერ სოსო. სპაიდერ სოსო ვარ, სპაიდერმენი არ მქვია. სპაიდერ სოსო ვარ. ვაიმე პუშტი გამეჭედა. მისველეთ. მოდი პატარა დაგეხმარები. ეხა უყურე რა შემილია. ოპა. უაი დედა. აი შენ ბუთი. მადლობა სპაიდერმენ. სპაიდერ სოსო ვარ. რა თაობა მოდის რა? რას აკეთებს ის ამდენი ხანი რა ვერ გამოკეტა დაგვირეკოს აი ა? იქανε სადღაც საავადმყოფოა იქανε ხო არ წევიდეთ? გავიდე რა. უაი დედა. გადაგარჩინე ქალბატონო დოდო. მე გადაგარჩინეთ. რა გადამარჩინე ბიჭო, შენ ხო კარგადა ხარ? ჰა, მითხარი? ჰა? მითხარი? პატარა მიშველეთ, მიშველეთ! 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 ეხლა დაგეხმარები პატარაო, დამელოდე. მოდი. ჩამოდი. ოპ. მადლობა სპაიდერმენო, რომ გადაგვარჩინე მადლობა, მადლობა. მე სპაიდერმენ სოსო ვარ. ახალი გმირი სპაიდერ სოსო. პინგვინ, ნახე რა ვიღაცაა. ნახე შეხედე სპაიდერმენ სოსო არა ის კიდე. ამა ეს უნდა ვნახო და უნდა ვამუშაო რა. ვინ არის ეს? ფუ. გადავიხედოთ აბა გარეთ თუ დავინახავ სპაიდერ სოსოა თუ ვიღარ. ჭიტა! ოე, გული გამიხეთქე ბიჭო. რა იყო აქ რა გინდა? შენ სპაიდერ სოსო თუ სპაიდერმენი თუ ვინ ჯანდაბა ხარ? მე სიკეთეებს ვაკეთებ. რას იკეთებს? ესე დადიხარ ობობასავე წაღმავკუღმა, რას იკეთებ? პინგვინ. ბიჭო. აი ამას რამე უქენი რა, გეხვეწები. ვინ არის ეს ჯანდაბა? მითხარი, გამაგებინე?. ვინ არის და სპაიდერმენ სოსო თუ ვინა აი შენ სახეში? ა მეტკინა! მეტინა! გიკმენი ცოდე ხა? ფეხზე ბიძინა. აუ აუ. შენ კიდე გაითრი ეხა აქედან. თუ არა და იმუშავე ჩემ და ჰამაკებზე და აი გასიკეთე რა, ჰამაკებზე უნდა იმუშავო. გაიგე? ხო გასაგებად თქვი ბიჭო? ხო გასაგებად თქვი, ჰა? ჰამაკებზე უნდა გამუშავო მეთქი, მონახარ ჩემი ამიერიდან. კარგი ბატონო ბიძინა. ჰამაკი, ჰამაკი, ჰამაკები, ჰამაკები, ჰამაკი. იყიდება ჰამაკი, მოდით, მოდით, დიაფად, დიაფად. აი ესე იშოვება რა ფული. ჭკუა თუ არ დაატანე? ახმოვანებდა თეოდორე მელაძე. ქერი სუბანი, სპაიდერმენი.